იცით რა ჯდება საქართველოში 2 წლამდე ბავშვის გაზრდა? 15,000 ლარი. დიახ, არ მოგესმათ. და მე ამბობენ, რომ პრობლემა აზროვნებაშია. მოდი ახლა ამას პოლიტიკურად კი არა, ჩვენი ჯიბის პერსპექტივიდან ადამიანურად შევხედოთ და ერთად დავთვალოთ. ავიღოთ ძალიან ჩვეულებრივი ოჯახი, სადაც მამა მუშაობს, დედა სახლში და ბავშვი ზრდის. არ ყავს ძიძა, არც კერძო ბაღში დავდივართ და ველაფერს აქციების დროს ფასაგრებაში ვყიდულობთ. ახლა კვება აფთიაქიდან რძის ნარევი, შვრია, ფაფა, იოგურტი, ესეც 200 ლარი. კვება მარკეტიდან ხორცი, თევზი, ხილი, ბოსტნეული, ბურღულეული, რძის ნაწამი, კარაქი, ზეთი და კიდე ბევრი წვრილმანი, ესეც 280 ლარი. ახლა აუცილებელი ჰიგიენა დავიწყოთ პამპერსით, მალამუები, დასაბანის საშუალებები, სალფეტკი და ესეც 270 ლარი და ის მედიკამენტები, რაც ყველა მშობელს აუცილებელია სახლში ქონდეს, ნუროფენი, პანადოლი, დ-ვიტამინი, ცხვირის თვალის ყურის წვეთები, ყელის სპრეი და ფიზიოლოგიური. ესეც 170 ლარი და უკვე დავხარჯეთ 920 ლარი. ახლა ამას თუ დავომატებთ კიდევ ექიმი, ანალიზი, სათამაშო, ჩასაცმელი, გაუთვალისწინებელი ხარჯი, საჭირო ტექნიკა, გამოდის რომ 2 წლამდე ბავშვის გაზრდა საქართველოში 15,000 ლარს სდება წლის მანძილზე. ხო და ამ დროს ირაკლი კობახიძე გვეუბნება, რომ მშობადობის პრობლემა მშობლის აზროვნებაშია და არა ფულის. ხო და ვის დავუჯეროთ, ჩვენს ჯიბეს თუ პოლიტიკოსებს? პასუხი მარტივია, პოლიტიკოსებს არა, ჩვენს ჯიბეს. და ბავშვის გაზრდა რო დღეს საქართველოში ფუფუნება გახდა, ეს არის სისტემის პრობლემა და არა მშობლის აზროვნების პრობლემა. ის რომ დღეს საქართველოში ბავშვი არის ფინანსური რისკი, ეს არის სისტემის ხარვეზი და აქ მშობლის აზროვნება არაფერ შეში არ არის. ახლა რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ? 3 რაღაცას ვიტყვი. ბავშვის საკვები უნდა გააიაფოს, მედიკამენტები და პამპერსებზე გადასახედები უნდა შეამციროს და აუცილებელი ახალგაზრდა ოჯახებს მხარი დაუჭიროს. აი, მე მინდა რომ სისტემა ხედავდეს ბავშვს და როდესაც სისტემა დაინახავს ბავშვს, შემდეგ აუცილებლად ბავშვი გახდება ყველა ოჯახისთვის ბუნებრივი არჩევანი. და ახლა მშობლებო, თქვენ ვინც მიყურებთ, თქვენ რამდენი გიჯდებათ თქვენი ბავშვი თვეში?